პარნასში ჯორჯ მარტინის წიგნის სატახტო თამაშების პრეზენტაცია გაიმართა. წიგნი ფანტასტიკურ ჟანშია შესრულებული. გამომცემლის განცხადებით, ასეთი ნაწარმოებები საქართველოში იშვიათობაა და სწორედ ამიტომ ის მკითხველისთვის ძალიან საინტერესო იქნება. წიგნი გამომცემლობა არეტემ გამოსცა და ის საქართველოში დღეიდან გაიყიდება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი ბესტსელერი, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში გამოცემულა. გარდა ამისა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, რომელმაც შეიძლება მომავალში თავისი ადგილი დაიკავოს ტოლკიენის ბეჭდების ბრძანებლის გვერდით. და არის ძალიან ძალიან საინტერესო წიგნი. ზღაპართან არის რაღაცნაირად გაიგივებული. კი, კარგი აზრით ზღაპართან არის ეს გაიგივებული, ზღაპართან ძალიან, მაგრამ რაღაცა აღნებულადაც რომ ეს არის საბავშვო, ეს არის არასერიოზული, ეს არის ნების ამ ფორმაში შეიძლება ჩაასხა ძალიან სერიოზული შინაარსი, ძალიან სერიოზული პრობლემა. ცხოვრების გზა აღწერო ძალიან სრულად გმირის. ეს უკვე ავტორის ოსტატობაზეა დამოკიდებული.